ოფიციალური თბილისი კი ამ დრომდე საოკუპაციო რეჟიმის პასუხის მოლოდინშია. Დღეს უნდა გახდეს ცნობილი გათავისუფლებენ თუ არა ტირძნისიდან მძევლად დაყვანილ 4 მოსწავლეს. მოზარდების გათავისუფლებაში უკვე ჩაერთო ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა დაცვის კომისარი თომას ჰამენბერგი. ტირძნისიდან გატაცებულების ჯანმრთელობის მდგომარეობა კი მძიმეა მათთვის ხინვალის იზოლატორში მედიკამენტების მიწოდება საერთაშორისო ორგანიზაცია წითელი ჯვარი შეეცდება. 4 მოზარდი ამ დრომდე ცხინვალის იზოლატორში რჩება, მათ მშობლებს გვიანხამით სახალხო დამცველი შეხვდა. Თვითონაც აქვს დიდი იმედი, რომ ჩვენ ბავშვებს ტყვეობიდან გამოიხსნის. ვიცით, რომ აქვთ ბავშვებს ჯანმრთელობის მხრივ პრობლემები და სახალხო დამცველი მაგაშიც სად შეგვიდა, რომ იქით მედიკამენტებით ბავშვებს უზრუნველყოფს და წითელი ჯვრის მეშვეობით იუტებს. ჩემს ძმისშვილს მაგალითად ემართება უჰაერობა, შიშთან დაკავშირებული პრობლემებიც აქვს და თხოვნით მიუმართავ, რომ ელემენტარულად მედიკამენტები მაინც საშუალება მოგცენ, რომ ამ ბავშვებს დაეხმარნო და ელემენტარულად ამ ავადმყოფობიდან არ გაიგოდოს ეს ბავშვი, რაღაცნაირად ყურადღება მიაქვს მიგოქცენ.